heroes. It's an old-fashioned notion. Our very strength invites challenge. Challenge incites conflict. Conflict breeds catastrophe. The thing isn't beautiful because it lasts. We're in the end game now. ენდგეიმის პრემიერამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება, სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ ერთ ვიდეოში გადავხედოთ მარველის 11 წლიან შემოქმედებას და ასე ვთქვათ პატარა რევიუ მოვაწყოთ მთელი MCU-ში. ეს დაგეხმარებათ უკეთ გაიხსენოთ პერსონაჟები და გამოვკვეთოთ მათი მნიშვნელობა მესამე ფაზის ბოლო ფილმში. გარდა ამისა, ვისაც ენდგეიმის ყურება უნდა და მარველის სამყაროს არც თუ ისე კარგად იცნობს, მცირე წარმოდგენა შეუქმნათ ამ უდიდეს სამყაროსა და მომავალ ფილმზე. რა თქმა უნდა, ზედმეტია იმაზე საუბარი, რომ ამ ვიდეოთი სრულად ვერ შეიცნოთ მარველის სამყაროს, თუმცა გარკვეულ ინფორმაციას მიიღებთ მის შესახებ და ენდგეიმის ფილმზე ყველაფერზე გაურკვევლობაში არ ჩავარდებით. მოკლედ, დავიწყოთ. თავიდან იყო არაფერი, უსასრულო სიცარიელე და სიჩუმე. შემდეგ კი მოხდა დიდი აფეთქება. დიდმა აფეთქებამ წარმოშვა 6 ელემენტური კრისტალი და ისინი სამყაროში მიმოფანტა. უსასრულობის ეს ქვები ყოფიერების ცალკეულ ასპექტებს მართავენ. კოსმოსი, რეალობა, ძალა, სული, გონება და დრო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტებია, რომელსაც მოგვიანებით დაუბრუნდებით. ახლა ცოტა წინ გადავხდეთ. 1953 წელს მსოფლიო ომის ქარცეცხლშია გახვეული. ნაციზმმა და ჰიდრამ ყველაფერი მოიცვა, მესამე რაიხთან ერთად. აქ ნაციზმს გაცილებით უფრო ბოროტი სახე აქვს მიღებული, ვიდრე რეალურად. წითელი თავის ქალა, ჰიდრას ძლიერი მმართველი ან ხორციელებს შეტევას ერთ-ერთ ნორვეგიულ ქალაქზე, რათა იპოვოს ტესერაქტი, რომელშიც მოთავსებულია ერთ-ერთი უსასრულობის ქვა. ქვა, რომელიც დატოვეს ზეციურმა ვიკინგებმა ყინულის გოლიათებთან ბრძოლის შემდეგ. რეცკულმა გადაწყვიტა ქვა გამოეყენებინა მეტად ძლიერი და თანამედროვე იარაღების შესაქმნელად. ამასობაში კი ამერიკის რიგით მოქალაქე სტივ როჯერსს მიეცემა შესაძლებლობა ჩაერთოს ომში და გახდეს უდიდესი ექსპერიმენტის პირველი მონაწილე, რომელიც სუპერ ჯარისკაცის შექმნას ითვალისწინებს. ექსპერიმენტს მისი მოკლა შეეძლო, თუმცა ასე არ მოხდა და ასე შეიქმნა პირველი სუპერ ჯარისკაცი კაპიტანი ამერიკა. ის ერთიანდება ჰოვარდ სტარკთან, ბრიტანელ აგენტ პეგი კარტერთან და ბავშვობის მეგობარ ბაკი ბარნსთან. იმისაც რომ წინააღმდეგობა გაუწიოს რეცკულს და ჰიდრას. სამწუხაროდ ბრძოლაში ის ბაკის კარგავს, რომელიც როგორც მოგვიანებით ირკვევა არ მომკვდარა. კეპი შეაჩერებს რეცკულს, რომელსაც სოფლიოს დაბომბვა ტესერაქტის უდიდესი ძალის მქონე ბომბით უნდოდა. ამის პარალელურად რეცკული ეხება მოქმედ ტესერაქტს და გაურკვეველ ადგილას ტელეპორტირდება. კაპიტანი ახერხებს ბომბის გატანას უსაფრთხო ტერიტორიაზე და ყინულზე ჩამოგდებას. ახლა კიდევ ერთი დიდი ნახტომის გაკეთება მოგვიწევს. 1999 წელი. ექიმი ვენდი ლავსონი მუშაობს ამერიკის საჰაერო ძალების მეგა გასაიდუმლოებულ პროექტზე, რომელსაც კოდური სახელი პეგასუსით ვიცნობთ. ერთ-ერთი გამოცდილი პილოტი კეროლ დენვერსი მოყვება დიდ გაუგებრობაში და მის ხომალდს ფრენის დროს ჩამოაგდებს უცხოპლანეტური რასის ხომალდი, კრის იმპერიის მეთაურობით. ეს არის იმპერია, რომელიც ასრულებს უზენაესი ინტელიგენციის ბრძანებებს. ექიმი ლავსონი მოკლეს. საექსპერიმენტო მასალის დაცვის მიზნით კეროლი მოულოდნელად აფეთქებს მას და იღებს წარმოუდგენელ ძალას. კრის იმპერია კი ამას სათავისოდ იყენებს და კეროლის მოკლის მაგივრად მათ ის თავიანთ სამეფოში მიყავთ და წვრთნიან როგორც ელიტარულ მებრძოლს. გადის წლები და 1995 წელს ამდენი ხნის შემდეგ ის პირველად ხვდება დედამიწაზე, სადაც უწევს კიდევ ერთი უცხოპლანეტელი რასის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელთაც აქვს ფორმების, ანუ გარეგნობის შეცვლის უნარი და რომელთაც სკრულების სახელით ვიცნობთ.
ისინი არიან კრის იმპერიის მოწინააღმდეგეები. კეროლი ერთიანდება დედამიწაზე მყოფ რიგით აგენტ ნიკ ფიურისთან. დედამიწაზე კეროლი იგებს მისი ნამდვილი წარსულის შესახებ, რომ ექიმი ლავსონი, კოდური სახელით მარველი, იყენებდა ტესერაქტს და მუშაობდა სინათლის სიჩქარეზე სწრაფ მოწყობილობაზე, რომელიც სკრულებს დაეხმარებოდა კრის იმპერიისგან მოშორებით ყოფნასა და მშვიდად ცხოვრებაში, რადგან როგორც ბოლოს ერკვევა, კრის იმპერია ბოროტი მიზნებისთვის იყენებდა კეროლს და სკრულები მხოლოდ თავიანთი ოჯახების და სიცოცხლის გადასარჩენად იბრძოდნენ. ამის შემდეგ დენვერსი ეხმარება მათ და ტოვებს დედამიწას. ფიურის კი უტოვებს პეიჯერს. იმ შემთხვევაში გამოსაძახებლად თუ დედამიწა საკუთარი ძალებით ვერ შეძლებს მტრის მოგერიებას. გადავედით 2005 წელს, სადაც ამერიკის მთავრობა ცდილობს გაიმეოროს კაპიტანი ამერიკას წარმატებული ექსპერიმენტი და შექმნას უკვე ერთზე მეტი სუპერჯარისკაცი. გენერალი როსი იყო პროექტის ინიციატორი და მას სათავეში ჩაუდგა მეცნიერი ბრიუს ბენერი. ყველაფერი ცუდად წავიდა და ბრიუს ბენერმა მიიღო გამა რადიაციის დასხივება, რის შემდეგაც მასში გაჩნდა ახალი პერსონაჟი ჰალკი, რომელიც მხოლოდ განრისხების შემდეგ ტოვებს ბრიუსის სხეულს. გენერალი როსი მის შეპყრობას ცდილობს, ბენერს კი დამალვა უწევს. გადის 3 წელი, ჰოვარდ სტარკის შვილი ტონი სტარკი აგრძელებს მამამისის კომპანიის მართვას და მსოფლიოს უმზადებს უდიდეს და უძლიერეს იარაღებს. ერთ-ერთი გადაადგილების დროს ტონი შეპყრობილი იქნა ტერორისტების მიერ, რომლებმაც სტარკს დაავალეს ბომბის შექმნა. ტყვეობაში ჩავარდნილი სტარკი ბომბის მაგივრად ააწყობს პირველ რკინის კოსტუმს, გზას ბრძოლით იკვლევს გამოქვაბულიდან და ბრუნდება ამერიკაში, სადაც აცხადებს, რომ წყვეტს იარაღების დამზადებას, რაც მიუღებელი აღმოჩნდება მისი პარტნიორისთვის და ფილმის ბოლოს მათ დაპირისპირებასაც ხვდებით რკინის კოსტუმებით. ბრძოლაში ტონი რჩება გამარჯვებული და სამყაროს თავს აცნობს როგორც რკინის კაცს. ამის შემდეგ მასთან მიდის აგენტი ფიური და ეუბნება თავისი გეგმის შესახებ, რომლის მიხედვითაც მან უნდა შექმნას სუპერგმირებისგან შემდგარი გუნდი, სახელად შურის მაძიებლები, დედამიწის დასაცავად. გადის დრო, ამერიკის მთავრობა სტარკს თავისი კოსტუმის მსგავსის აგებას თხოვს, რადგან სტარკი უარს ამბობს. ამ დროს ნიკ ფიური აგენტ რომანოვას ავალებს ტონისთან დაახლოებას და მისი ქმედებებისთვის თვალყურის დევნებას. ამ დროს ის ეხმარება ტონის და მის საუკეთესო მეგობარ როუდს, გაუმკლავდნენ სხვა კომპანიის მიერ შექმნილ რობოტებს და რუს მებრძოლს. მოვლენების პარალელურად მეცნიერ ბრიუს ბენერს ბრაზილიაში დამალვა უწევს. გენერალი როსი კი მის დაჭერას და დაკავებას მოითხოვს. ბრიუსი გადაწყვეტს ლაბორატორიული ჩარევით მასში ჩაკლას მეორე პერსონაჟი ჰალკი, თუმცა უშედეგოდ. ამ დროს გენერალი როსი გაუაზრებლად ქმნის მუტანტ აბომინეიშენს, რომელთან დაპირისპირებად ისევ ჰალკს უწევს. იგი მომართავს მთელ თავის სიბრაზეს და ამარცხებს ასევე წარუმატებელი ექსპერიმენტის შედეგ მონსტრს. ახლა რაც შეეხება ზეციურ სამეფოებს, ამ ყველაფრის შემდეგ ვეცნობით ასგარდს. ერთ-ერთ სამეფოს ცხრათაგან, რომელშიც ვიკინგური რასის წარმომადგენლები ცხოვრობენ, რომლებიც მზად არიან მიიღონ ახალი მეფე თორი, ოდინის ვაჟი. ცერემონიის დროს მათ სამეფოს თავს დაესხმებიან ყინულის გიგანტები, რომელთა წინააღმდეგად სწავლენ თორი, მისი ძმა ლოკი და რამდენიმე რჩეული მებრძოლი. ეს შეუთანხმებელი ქმედება ოდინის რისხოს გამოიწვევს და საკუთარ ვაჟს თორს ასგარდიდან დედამიწაზე გააძევებს. ამ დროს ლოკი აღმოაჩენს, რომ ის ყინულის გიგანტების შვილია და ერთ-ერთი ბრძოლისას ოდინმა მარტოდ დარჩენილი ნახა, რის შემდეგაც წამოიყვანა თავის სამეფოში. დედამიწაზე თორი გამოცდილი აგენტის კლინტ ბარტონის, ანუ ქორისტუალის მეთვალყურეობის ქვეშაა. დედამიწაზე მყოფი ოდინის ვაჟი იძენს შეყვარებულს და კიდევ ერთხელ ამტკიცებს თავისი ქმედებებით, რომ ღირსეულია, რითიც იბრუნებს მამის ნდობას და იარაღ მიოლნირს. ბრუნდება სამეფოში და ლოკის ჩამოგდებას ცდილობს ტახტიდან. 2012 წელს მეტად ძლევამოსილ ლოკის ვხედავთ, რომელიც ჩამოდის დედამიწაზე, იპარავს ტესერაქტს და სკიფტრში მოთავსებული გონების ქვით, რომელიც კიდევ ერთი უსასრულობის არტეფაქტია, თავის მხარაზე გადაყავს კლინტ ბარტონი. ამ დროს ფიური ხვდება, რომ საუკეთესო დროა მისი სუპერ გუნდის გამოსაჩენად და პირველად შეკრებს შურის მაძიებლებს. გააერთიანებს ტონი სტარკს, ნატაშა რომანოვს, სტივ როჯერს, თორს და ბრიუს ბენერს. ისინი დაატყვევებენ ლოკის, თუმცა მანამდე გვაჩვენებენ შურის მაძიებლების, უფრო კონკრეტულად კი თორისა და სტარკის დაპირისპირებას, რომელიც სტივის ჩარევით გვარდება. ლოკი მალევე იხსნის თავს ტყვეობიდან, გახსნის კოსმოსურ პორტალს ნიუ-იორკის თავზე და შემოუშვებს ჩიტაურების არმიას. შურის მაძიებლები კვლავ ახერხებენ ლოკის დამარცხებას, რომელიც თორთან ერთად ბრუნდება ასგარდის სამეფოში. შურის მაძიებლები კი თავიანთ გზას დაადგებიან, რადგან მათი მომდევნო სოლო ფილმების დროა. ტონი, რომელიც კოსმოსში სიკვდილს გადაურჩება, ახლა იძულებულია გაუმკლავდეს კიდევ ერთ ტერორისტულ გუნდს, რომლის ლიდერიც არის მენდერინი. ტონი როუდთან და მის მეგობარ გოგონა პეპერთან ერთად ამარცხებს მას. ამ დროს თორს უწევს გამკლავება ბნელ ელფებთან, რომლებსაც მიზანად აქვთ კიდევ ერთი უსასრულობის ქვის მოპოვება და ამით სამყაროს სიბნელი წყალში გახვევა. თორი რა თქმა უნდა ამარცხებს მათ, მაგრამ პროცესში იღუპება დედამისი. მისი ძმა ლოკი კი აყალბებს საკუთარ სიკვდილს, რის შემდეგაც ეუფლება ასგარდის ტახტს. 2014 წელს სტივი და ნატაშა აგრძელებენ შილდისთვის მუშაობას.
პროცესში აღმოაჩენენ, რომ ჰიდრა კვლავ არსებობს და შიგნიდან აკონტროლებს შილდის ბაზას. ამ დროს ნიკ ფიურის თავსასხმის ჰიდრას აგენტი, რომელიც მას კლავს. აგენტი, რომელიც ზამთრის ჯარისკაცის სახელით არის ცნობილი. კაპიტანი და რომანოვა ერთიანდებიან ახალ გმირთან, რომელიც თავს შევარდენს უწოდებს. ისინი ცდილობენ შეაჩერონ ჰიდრა და გადაარჩინონ პლანეტა შურისმაძიებლების ბაზიდან მთელი მსოფლიოს დაბომბვისგან. აღმოჩნდება, რომ ფიურიმ საკუთარი სიკვდილი გაითამაშა, ხოლო ზამთრის ჯარისკაცი არის ბაკი ბარნსის, სტივის ბავშვობის მეგობარი, რომელიც ჰიდრამ გადაარჩინა, მეხსიერება წაუშალა და მათ აგენტად გაწვრთნა. ასევე 2014 წელს კრის იმპერიიდან გამოყოფილი მებრძოლი რონინი ცდილობს მოიპოვოს კიდევ ერთი უსასრულობის არტეფაქტი, რომელიც ძალისქვის სახელით არის ცნობილი, რათა გაანადგუროს ქსანდარის პლანეტა, კიდევ ერთი უძველესი მოწინააღმდეგე კრის იმპერიისთვის. მის შესაჩერებლად ერთიანდებიან გალაქტიკის მცველები, სტარ-ლორდი, ენოტი როკეტი, დრაქსი გამანადგურებელი, გრუთი და გამორა, თანოსის შვილი. თავად თანოსი, ჯერ მასზე არ გვისაუბრია, ის არის ტიტანი, რომელიც ოდითგანვე ცდილობდა უსასრულობის ქვების მოპოვებას. მას ცოტა ხანში დავუბრუნდებით. რამდენიმე თვის შემდეგ გალაქტიკის მცველებს აქვს საშუალება ესტუმრონ ეგოს პლანეტას. თავად ეგო აღმოჩნდება სტარ-ლორდის, პიტერ ქუილის მამა. ყველაფერი კარგად მიდიოდა იქამდე, სანამ ქუილი არ გაიგებდა, რომ მამის ბოროტის რახვები აქვს და პიტერის დედა სწორედ მან მოკლა. ამის გაგების შემდეგ პიტერი მის წინააღმდეგ იწყებს ბრძოლას. მცველებს შეუერთდებათ გამორას და ნებულა, იონდუ, კოსმოსური პირატი და მენტისი ფსიქიკაზე მოქმედი უნარებით. ისინი ამარცხებენ ეგოს, პროცესში კი იონდუ იღუპება. დავუბრუნდა დედამიწას. 2015 წელს აქ ყველაფერი კარგად მიდიოდა იქამდე, სანამ ტონი სტარკი და ბრიუს ბენერი გაუაზრებლად გონების ქვის დახმარებით არ შექმნიდნენ ალტრონს, რომელიც მისდან დაისახავს კაცობრიობის განადგურებას. ალტრონი მიიღებს რობოტის ხელს და გაანთავისუფლებს ტყვედ ჩავარდნილ ტყუპებს, სკარლეტ ვიჩს და კვიკსილვერს, რომელთაც სწორედ უსასრულობის ქვის მეშვეობით მიიღეს საკუთარი უნარები. მათ ალტრონი საკუთარ გეგმაში მონაწილეობის მიღებას ავალებს. გეგმის, რომლის მიხედვითაც დედამიწაზე მყოფი ადამიანები დინოზავრების გზას უნდა გაუდგნენ. ისინი უარს ამბობენ ალტრონის დახმარებაზე და უერთდებიან შურისმაძიებლებს. შურისმაძიებლები ქმნიან კიდევ ერთ რობოტს, რომელიც მათ მხარეს იქნება და უწოდებენ მას ვიჟენს. ისინი ახერხებენ ალტრონის შეჩერებას, მაგრამ პროცესში იღუპება კვიკსილვერი. ყველაფერი კარგად დამთავრდა, თუ იმას არ ჩავთვლით, რომ ნახევარი ქალაქი განადგურდა. ამ მოვლენების შემდეგ თორი ბრუნდება ასგარდში. სტარკი მცირე შესვენებას იღებს. კლინტი კი ოჯახს უბრუნდება. რაც შეეხება ჰალკს, ის კოსმოსში მიემგზავრება ქვინჯეტით. მცირე დროის გასვლის შემდეგ კაცს სახელად სკოტ ლენგს ციხიდან დაიხსნის მეცნიერი ჰენკ პიმი და მისი გოგონა, იმისათვის რომ გახდეს გმირი სახელად ენტმენი და დაიცოს პიმის ნაწილაკები, რათა ისინი სხვის ხელში არ ჩავარდეს. 2016 წელს შურისმაძიებლებისთვის ყველაფერი არც ისე კარგად მიდის. ყველაფერი დაიწყო მისიით, რომელზეც იმყოფებოდნენ სკარლეტ ვიჩი, შევარდენი, კაპიტანი და ნატაშა. ყველაფერი კარგად მიდიოდა იქამდე, სანამ ვანდამ შემთხვევით ტერორისტის მიერ გააქტიურებული ბომბით უამრავი ადამიანი არ დახოცა, ამიტომაც ამერიკის მთავრობამ წარადგინა სოკოვიას კონტრაქტი, რომელთაც 100-ზე მეტმა ქვეყანამ მოაწერა ხელი და რომლის მიხედვითაც შურისმაძიებლებს თითოეული ქმედება მთავრობასთან უნდა შეეთანხმებინათ. გუნდის ნაწილი ამ პირობებს დათანხმდა, ნაწილმა კი უარი განაცხადა, ამიტომაც მათ შორის დაპირისპირება დაიწყო. შურისმაძიებლები ჩამოყალიბდნენ კაპიტანის გუნდად და ტონის გუნდად. კაპიტანმა გუნდში გააწევრიანა ზევით ნახსენები ენტმენი, ხოლო სტარკმა შავი პანტერა, რომლის მამის მკვლელობაშიც, რომელიც ვაკანდას მეფეა, ბაკი ბარნსის, სტივის მეგობარია ბრალდებული. ამას გარდა მან მოიყვანა თინეიჯერი სუპერგმირი ადამიანიობობა. ყველაფერი უფრო ცუდად წავიდა მას შემდეგ, რაც ტონიმ გაიგო, რომ თავისი მშობლების მკვლელი ასევე ბაკი ბარნსი იყო, რომელიც იმ დროს ჰიდრასთვის მუშაობდა და მისიებს ბრმა დასრულებდა. საბოლოოდ არც კაპიტანმა დათმო რაიმე და არც ტონიმ, რის შედეგადაც შურისმაძიებლები დაიშალნენ. სხვა წევრებიდან კი ნაწილი ციხეში გამოამწყვდიეს, ნაწილს კი შიდა პატიმრობა მიუსაჯეს. ამასობაში სიუჟეტს უერთდება ცნობილი და პრესტიჟული ქირურგი სახელად დოქტორ სტივენ სტრეინჯი, რომელიც უბედური შემთხვევის შედეგად ხელების უმძიმეს დაზიანებას მიიღებს. ამიტომაც მიაკითხავს უძველესი ტაძრის მცველს, რომელიც შეასწავლის მაგიის ხელოვნებას, რომლის დახმარებითაც სტრეინჯი შეძლებს ხელების აღდგენას. სტრეინჯი მალევე აითვისებს მაგიის ელემენტებს და უპირისპირდება სხვა განზომილებაში მყოფ მუდმივ არსება დორმამუს. დროის ქვის დახმარებით სტრეინჯი მარყურში აქცევს დორმამუს და ერთგვარ გარიგებას დებს მასთან, რის შემდეგაც დოქტორი და მისი დამხმარე ვონგი ხდებიან დროის ქვის მცველები. სამოქალაქო ომის მოვლენების შემდეგ ახალგაზრდა გმირი პიტერ პარკერი სახლში ბრუნდება, რომელსაც უტევს დაუპირისპირდეს სვავს, რომელიც სხვადასხვა ტექნოლოგიებს იყენებს მისი აღჭურვილობის გასაუმჯობესებლად და ყიდის მათ სხვადასხვა კრიმინალურ ბანდებზე. მას შემდეგ, რაც ადამიანიობა მას დაამარცხებს, სტარკისგან იღებს შეთავაზებას გახდეს შურისმაძიებლების სრულფასოვანი წევრი, რადგან პიტერი უარს ამბობს. ამის პარალელურად ვაკანდას მეფე ტჩალა იკავებს მის კუთვნილ ადგილს სამეფო ტახტზე,
მოულოდნელად მას გამოუჩნდება კონკურენტი, მისი ბიძაშვილი ერიკ კილმონგერი, რომელსაც პრეტენზია აქვს სამეფოს სათავეში ჯდომაზე. კილმონგერს მიზნად აქვს ვაკანდას უმაღლესი ტექნოლოგიების განაწილება და გადაცემა მსოფლიოსთვის, რასაც ტჩალა არ უშვებს. საბოლოოდ კილმონგერი ეწირება საკუთარ მისიას. თუმცა ტჩალა საქვეყნოდ გამოდიოდა და სხვებისთვის ხელმისაწვდომს ხდის ვიბრანიუმს, ყველაზე მტკიცე მეტალს მსოფლიოში. 2017 წელს თორი როგორც იქნა უბრუნდება საკუთარ თავგადასავლებს. ის პოულობს ძმას, რომელსაც ოდინის სახე აქვს მიღებული. ამ ხელს მას და მიდის მამამისის საძებნელად. ისინი იპოვიან ოდინს, რომელიც მათ თვალწინ დაიფერფლება და ვალჰალაში აგრძელებს ცხოვრებას. აქ კი ჩნდება თორის ძველი საიდუმლო და ჰელა, სიკვდილის ღმერთი. ის ანადგურებს თორის მიოლნირს და ძმებს სხვა პლანეტაზე გადააგდებს. თავად კი ხდება ასგარდის მბრძანებელი. თორი ამ პლანეტაზე პოულობს ჰალკს, ებრძვის მას და კვლავ მეგობრულ ურთიერთობას აღდგეს. ბოლოს ისინი ერთიანდებიან უკანასკნელ ვალკირიასთან, რათა დაამარცხონ ჰელა. წარუმატებელი მცდელობის შემდეგ აცოცხლებენ უდიდეს ქვესკნელის არსებას სურტულს, რომელიც ანადგურებს ასგარდს და მასთან ერთად ჰელას. ლოკის თან მიაქვს ტესერაქტი და ასგარდის მოსახლეობასთან ერთად მიდის კოსმოსში. ხომალდით, რომელიც გეს დედამიწისკენ იღებს. ხომალდით მოგზაური ასგარდელები გადააწყდებიან უფრო დიდ ხომალდით მოგზაურ თანოს, რომელიც უკვე თავად აგროვებს უსასრულობის ქვებს, რომელთა დახმარებითაც შეძლებს კაცობრიობის ნახევრის გაქრობას. ის ლოკისგან იღებს ტესერაქტს და შემდეგ კლავს მას. გამორას გაწირვით იღებს სულის ქვას. მის სამშობლო ტიტანზე ბრძოლის შემდეგ სტრეინჯი მაინც თმობს დროის ქვას, რის შემდეგაც თანოსი ჩამოდის ვაკანდაში. გმირები აქაც ვერ ახერხებენ მის შეჩერებას და თანოსი ვიჟენის თავიდან იღებს ბოლო გონების ქვას. მარტივად ატკაცუნებს თითებს და პოპულაციის ნახევარს ფერფლად აქცევს, მათ შორის შურისმაძიებლების ნახევარ გუნდს. და ბოლოს, თუ ახალი ხარ მარველის სამყაროში და ენდგეიმზე წასვლა გადაწყვიტე, გახსოვდეს, რომ ამ კაცის დანახვაზე არ გაქვს სიჩუმის და ემოციების დამალვის უფლება. ის არის ერთადერთი და განუმეორებელი ადამიანი, რომელმაც ის ყველაფერი გვაჩვკა, რადგან მთელი ვიდეო აქვს საუბრო. სტენლი, რომელიც 96 წლის ასაკში გარდაიცვალა, ჩნდებოდა ყველა მარველის ფილმში მცირე კამეოს სახით. იმ დამსახურებისთვის, რაც მან მარველის სამყაროსთვის გასწია. ენდგეიმის ფილმში კი წესით მის უკანასკნელ გამოჩენას ვიხილავთ. მოკლედ, სულ ეს არის მეგობრებო მარველის 11 წლიანი შემოქმედება. არ ვიცი როგორ მოვახერხე და ჩავატიე ერთ ვიდეოში, ახლა კი ჯერი მიდგა ფილმზე, რომელიც 26 აპრილს მოევლინება კაცობრიობას. შურისმაძიებლები თამაშის დასასრული სულ მალე შეძრავს სამყაროს. მე კი დღეისათვის ამით დაგემშვიდობებით. თუ საჭიროდ ჩათვლით მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხიც დროებით. Even if there's a small chance, we owe this to everyone who's not in this room to try. We will. Whatever it takes. Whatever it takes. Whatever it takes.